გადავდივართ პანდემიაზე არის თუ არა ომიკრონი ბოლო შტამი მსოფლიოს ამ დრომდე არ აქვს პასუხი თუმცა ამ დრომდე ჯერჯერობით არც კორონავირუსის ახალი მუტაცია გამოჩენილა ამასობაში საქართველოს როგორც ჩანს მეექვსე ტალღის პიკი უკვე გადალახა რაც სტატისტიკაზეც აისახა 10000 ინფიცირებული ბოლო 24 საათში რაც წინა დღეებთან შედარებით მნიშვნელოვნად დაბალია იკლო დადებითობის დღიურმა მაჩვენებელმაც დღეს ის 30%-ამდე შემცირდა ფაქტიურად 2 წლის განმავლობაში თელი ჩემი არსებით და ყველანაირ ღონეს ხმარობდი რომ დავმალოდი ასე ვთქვათ კორონავირუსულ ინფექციას სუბუქი ერთორდღიანი სიმპტომებით ყოველგვარი გართულებების გარეშე ამიტომ ეს არის სწორედ ვაქცინაციის მნიშვნელობა ორი პედიატრიული კლინიკის ხელმძღვანელი დღეს ომიკრონის წინაამდე საკუთარი და პაციენტების ჯანმრთელობის დასაცავად ინფიცირებული სტატუსით იბრძვის იზოლაციის მიუხედავად ონლაინ რეჟიმში მკურნალობას და არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე ჟურნალისტებთან საუბარს როგორც ადრე ახლაც ახერხებენ თუმცა განსხვავებული ფორმატით ჯობია მაინც რომ არ დაგვემართოს რასაკვირველი ეს თავი და თავი პირველი პოსტულატი რასაც მოუწოდებ მოსახლეობას რაც თავარია უნდა გაიკეთოთ სულ ყველა ორჯერადი აცრა და ბუსტერი იმიტომ რომ ეს აშკარად გვიცავს ძიმე დაავადებისაგან ვინაიდან ხედავთ რომ რაოდენობა თუმცა შემცირდა შედარებით ვიდრე იყო მაგრამ რადგან ძალიან კონტაგიოზურია თითქმის წითელასავით გადამდები და კონტაგიოზურია ეს ახალი შტამი განსაკუთრებით დავიცოთ მაქსიმალურად ჰიგიენური პირობები. სამედიცინო მუშაკებში რისკები ძალიან მაღალი ინფიცირების, ასე რომ ამ ჯგუფში ვაქცინაციის წარმატებით და ზედმიწევნით შესრულება არის ერთ-ერთი მთავარი პირობა ყოველდღიური საქმიანობის. მე არ მინახავს არც ერთი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა 2+1 სქემით ვაქცინაცია ჩატარებული და ის საავადმყოფოში მოხვედრილი იყოს. ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო ესეთი ადამიანი არ არის. როდის შემცირდება ინფიცირებულთა მაჩვენებლები და როდის იქნება სტაბილური ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში? ჯანდაცვის სამინისტრო შედეგებს კვირის ბოლოს შეაჯამებს. მანამდე ამბობენ, რომ სიტუაცია მართვადია და სისტემაში ყველა სამსახური მაქსიმალური დატვირთვით მუშაობს. ეს 15019 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, რაც მოთითებს გარკვეულ წინადგმების ტენდენციას, თუმცა მაინც კვირის ბოლომდე მნიშვნელოვანია რომ დავაკვირდეთ და საბოლოო დასკვნაკიდან გამომდინარე გაკეთდეს. Ну, ჰოსპიტალურ სექტორში 6000-მდე პაციენტი რჩება, მართვადია ეს ყველაფერი და ასევე პირველ ჯანდაცვაში ოჯახის ექიმების სისტემა მუშაობს. Ragazit unde შევებძოლოთ ამ ვირუსს. Цаრიელი ხელები და იმითი აშმახალახეთი გადი არაფერი არ შეიცვლება. ჯანდაცვის ექსპერტების პროგნოზით ვირუსის მეექვსე ტალღა მოკლე პერიოდში ვერ დასრულდება. ეს შესაძლებელია თუ ომიკრონის გავრცელების მაჩვენებლები 17% იქნება. ლაბორატორიული მონაცემების საწყის ნიშნულს დაუბრუნდება და სიკვდილიანობაც განახერხდება. Სავარაუდოდ ეს პერიოდი მოსალოდნელია რომ იყოს მარტის შუარიცხვებიდან. Da, ეხლა ვიმყოფებით შემცირების, ეგრეთ წოდებული დადებითობის დინამიკის პროცესში. ვირუსის აღმავალ და დაღმავალ დინამიკას კლინიკები მძიმე პაციენტების რაოდენობით საზღვრავენ. მიუხედავად იმისა, რომ ადგილები COVID მიმღებ განყოფილებაში არის ჯანმრთელობის გართულებული მდგომარეობით, მაინც ბევრი პაციენტია. ინფიცირებულების მდგომარეობა ქრონიკული დაავადებების გამო მძიმდება. Ასაკოვან პაციენტებში თანხლები დაავადებების მქონე პაციენტებში ომიკრონით იძლევა საკმაოდ ბევრ გართულებას და უნდა ითქვას, რომ კლინიკაში ამჯერად ძირითადად ასეთი პაციენტები გადიან მკურნალობას. Არის თუ არა ომიკრონი კორონავირუსის ბოლო ვარიანტი? სპეციალისტები ამბობენ, რომ ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია. ეპიდემიოლოგები ახალი მუტაციების მოლოდინში არიან. მთავარია ნებისმიერ ახალ ვარიანტს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ განსაკუთრებული კვალიფიკაცია არ მიანიჭოს. სპეციალისტები მანამდე ამბობენ, რომ ვაქცინაციის გეგმით მოსახლეობის 60% აცლილი უნდა იყოს.